Salam, შედობისა, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მობრძანდით. მე ვარ სულხანი და დღეს ვისაუბრებთ ბრენდზე და ბრენდინგზე. დღეს მოგეხსენება ძალიან ისეთი აქტუალური თემა არის, როგორც ბრენდი, ასევე ბრენდინგი, ყველა ზმნაში, ყველა ბრუნვაში გამოიყენებენ ამ ბრენდს და ბრენდინგს და მე მაქსიმალურად შევესწრები, რომ ცოტა უფრო პრაქტიკულად, ცოტა უფრო ლაკონურად მიუდგეთ იმ საქმიანობას, რომელსაც ქვია ზოგადად ბრენდი, ბრენდის შექმნა, ბრენდის განხილვა და სამიჯო პარამეტრები ზოგადად, რა. ვისაუბრებთ ძირთადად ამ მიმართულებით. მოკლედ, პირველ რიგში მინდა რომ შემდეგი რაღაც გავაკეთოთ. დავანგრიოთ რამდენიმე მითი ბრენდთან და მის ატრიბუტებთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა დავანგრიო მითები ბრენდთან დაკავშირებით. პირველი მითი, რომელიც ბრენდს შეეხება, არის რომ ბრენდი არის ლოგო. სიმბლში ესე არა, ბრენდი ნამდვილად არ არის ლოგო, ლოგო მხოლოდ მისი ატრიბუტი არის. Nike ვერ იქნებოდა Nike მხოლოდ და მხოლოდ ამ ულამაზესი ლოგოს გამო, რომელიც $25 არის ხალხში ის გაკეთებული. მეორე მითი, მარსებითად მნიშვნელოვანი მეორე მითი ბრენდთან დაკავშირებით არის რომ ბრენდი არ არის სლოგანი. Nokia იმ წარმატებებს, რომელსაც მიაღწია ამდენი წლის განმავლობაში, არ მოხდა იმის გამო, რომ მან არაჩვეულებრივი სლოგანი მოიგონა, რომელიც არის connecting people, ხო? რა თქმა უნდა, როგორც Nike-ის შემთხვევაში, ასევე Nokia-ის შემთხვევაში, ორიგანო ყოფილი ნაწილი არის ბრენდის, სლოგანის და ლოგოს, მაგრამ არ არის ეს მხოლოდ ის, რის გამოც ეს კომპანიები წარმატებას აღწევენ, არ არის ეს მათი ბრენდინგის უმაღლესი შედეგი. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ბრენდის, რომელიც საკმაოდ ხშირად აღიქმება, რომ სწორედ ეს არის ბრენდი, ეს არის ძირითადი საიმიჯო პარამეტრი ბრენდის, არის პროდუქტი. პროდუქტი ცალკე მდგომი არ არის ბრენდი. მხოლოდ და მხოლოდ ამ სამი რაღაცის ერთობლიობა, ამ სამი რაღაცის კომბინაცია, რომელიც სინამდვილეში მაინც არ არის ბრენდი. რაც უნდა უცნაური იყოს. საბოლოო ჯამში ხალხო ბრენდი არის ადამიანი. ბრენდი არის მისი და ადამიანის დამოკიდებულება პროდუქტისადმი და მომსახურების მიმართ. ბრენდი არის ადამიანი. ბრენდი არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის დამოკიდებულება პროდუქტის მიმართ, ადამიანის დამოკიდებულება მომსახურების მიმართ, ადამიანის დამოკიდებულება კომპანიის წარმოებლის მიმართ. ცალკე აღებული ლოგო, ცალკე აღებული სლოგანი, ცალკე აღებული დიზაინი ამ პროდუქტი არანაირად არ ქმნის ბრენდს, მხოლოდ და მხოლოდ ამ ყოველფრის კომბინაცია ადამიანის მასთან დამოკიდებულების შემთხვევაში ქმნის ბრენდს. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რომ ბრენდი არის თუ რას ფიქრობენ შენზე. ბრენდინგი უფრო მარტივი რაღაცა არის. მართო არის იმისა თუ რას ფიქრობენ ადამიანები შენზე, ადამიანები შენზე უბრალოდ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რომ ბრენდის შექმნა არ ხდება კომპანიის შიგნით. ბრენდს ქმნის მომხმარებელი, ბრენდის დამოკიდებული, ბრენდისადმი დამოკიდებულებას ქმნის მომხმარებელი. ამიტომ ძალიან მარტივია ბრენდის განმარტება. ბრენდი არის ის თუ რას ფიქრობენ შენზე, ხოლო ბრენდინგერი მართო იმისა თუ რას ფიქრობენ შენზე. გავაკეთოთ რამდენიმე მაგალითი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი რომ ბრენდი არ არის რასაც შენ ამბობ. სინამდვილეში ბრენდი არის ის, რასაც ამბობენ შენზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ ისე როგორც საზოგადოებრივი აზრი ბრენდიც იქმნება საზოგადოებაში, ჩვენს მომხმარებლებში. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ სწორედ მიმართულება უნდა მივცეთ მომხმარებელს, უბრალოდ სწორი არა, ისეთი მიმართულება უნდა მივცეთ მომხმარებელს საფიქრავად, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენი კეთილდღეობისთვის გამოვიყენოთ მათი აზრი. ყალიბში რა თქმა უნდა. რამდენი მაგალითი აი ამ სურათზე ნაჩვენები ბრენდები ყველა თითოეული თქვენთაგანისთვის ცნობილი არის. არ უნდა მათ დასახელება არ არის აუცილებელი გითხრათ, როგორია Coca-Cola-ის ბრენდი, ან Coca-Cola-ის ლოგო, ან MTV, ან Calvin Klein-ი, ხო? ძალიან მარტივად. ეს არის ათეული მსოფლიოში წამყვანი ბრენდების. ბრენდს გააჩნია თავის ღირებულება, თითოეულ თქვენთაგანს მოიხსენებათ ეს ყველაფერი. ცალკე მდგომი Apple-ის ბრენდი, როგორც ესეთი $183 მილიარდი ღირს 2013 წლის მონაცემებით. სხვათა შორის, აღსანიშნავია ფაქტი, რომ ბრენდების პოპულარობა განსხვავდებულია რეგიონების მიხედვით. მაგალითად, China Mobile საქართველოში ფაქტიურად უცნობი არის, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მილიარდიანის ჩინეთის მოსახლეობა თვის ყოველდღიური პროდუქტი არის China Mobile. მისი ბრენდის ღირებულება 57 მილიარდი არის. ბრენდი ხალხმა წარმოადგენს უძლიერეს იარაღს საფასო კონკურენციის დროს. ამით მის თქმა მინდა, რომ რაც უფრო ძლიერია ბრენდი, მით უფრო ძნელია მისი კონკურენტისთვის საფასო კონკურენციაში ამ პროდუქტთან შესვლა. იმის თქმა მინდა რომ ბრენდ ძლიერ ბრენდს გვიან უწევს ან საერთოდ არ უწევს საფასო კონკურენციაში კონკურენტებთან შესვლა და ფასის დაგდება. აი მოდი განვიხილოთ ეს მაგალითი. თუ ვინმე ფოტოგრაფია გიყვართ, მიხვდებით რა ზეც საუბრობ. ეს არის Lumix-ი. 2011 წლის მოდელი არის ეს Lumix-ი, მის მერე მაინც და მაინც ორი არაფერი არ შესვლა. ეს არის Leica. ვიზუალურად ამ ორ პროდუქტს შორის ფაქტიურად არ არის არანაირი განსხვავება. ისინი იწარმოება ერთი და იგივე ქარხანაში, ერთი და იგივე კონვეიერზე, 99.9%-ით ეს პროდუქტები ერთნაირი არის. ტექნიკურად ეს პროდუქტები არის 100%-ით ერთნაირი. ერთნაირი მატრიცა აქვს, ერთნაირი ლინზები აქვს, ერთნაირი პროცესორი და ასე შემდეგ. შიგთავსები. განსხვავება მხოლოდ და მხოლოდ ამ ორ პროდუქტს შორის არის ეს. ერთ ადგილას ხატია Leica, მეორე მხარეს ხატია Lumix. თუმცა
პროფესიონალი ფოტოგრაფების 90% იძახის, რომ ლეიკა იღებს უფრო რბილ, უფრო დახვეწილ, უფრო თბილ და სასიამოვნო სურათებს. ლუმიქსთან შედარებით. თუმცა ტექნიკურად ამ ორ პროდუქტს შორის განსხვავება არანაირი არ არის. რომ შეუცვალეს ამ ფოტოგრაფებს ფოტოაპარატები და უთხრეს, რომ ერთი ლეიკა არის და მეორე ლუმიქსი არის და სინამდვილეში პირიქით იყო, ისევ და ისევ თქვეს, რომ დიახ, ლეიკა არის ბევრად უფრო დახვეწილი ფერების მატარებელი პროდუქტი. სინამდვილეში ტექნიკურად ერთნაირია, თუმცა ბაზრის დონეზე განსხვავება არის ის, რომ ლეიკა ღირს $800 და ლუმიქსი ღირს $500. $300 განსხვავება ერთ პროდუქტზე. საცალოფაში მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ბრენდმა და არავითარ შემთხვევაში არ მოუწია ეს ტექნიკურ ნაწილს, არავითარ შემთხვევაში არ მოუწია ეს პროდუქტის უკეთესობას $300. მხოლოდ და მხოლოდ ბრენდის ღირებულებიდან გამომდინარე არის ეს ყველაფერი. ფოტოგრაფების მიერ შექმნილმა აზრმა, რომ პროფესიონალი ფოტოგრაფისთვის ლეიკა ბევრად უფრო მისაღები არის, საბოლოო ჯამში გამოიწვია ის, რომ ლეიკა $800 ღირს და ზუსტად იგივენაირი ლუმიქსი $500 ღირს. აუცილებელია, მეგობრებო, შექმნას ქარიზმატული ბრენდი. და რა იგულისხმება ქარიზმატულ ბრენდში? ქარიზმატული ბრენდი არის ბრენდი, რომელზედაც მომხმარებელი ფიქრობს, რომ მისი ცვლილება, ჩანაცვლება შეუძლებელი არის. არ არის აუცილებელი ეს იყოს მხოლოდ და მხოლოდ პროდუქტზე საუბარი. შეიძლება იყოს მომსახურებაზე, შეიძლება იყოს თვითონ წარმოებელ კომპანიაზე. ძალიან მარტივი ხუთი მეთოდი არსებობს, თუ როგორ უნდა იყოს ეს ქარიზმატული ბრენდები და რისგან უნდა შედგებოდნენ ეს ქარიზმატული ბრენდები. პირველი და არც თუ ისე რთულად გასაკეთებელი სინამდვილეში არის დიფერენცირება. აუცილებელი არის თქვენი ბრენდი რაღაცით განსხვავდებოდეს მომხმარებლისგან. წინააღმდეგ შემთხვევაში ადამიანის ტვინი უბრალოდ ამ ყველაფერს ვერ გადაზომავს. ადამიანის ტვინი მოწყობილია იმგვარად, რომ ის ერთგვარი ფილტრი არის ჩვენ მიღებული ინფორმაციისათვის. ადამიანის ტვინი უზრუნველყოფს იმას, რომ მომხმარებლამდე და ნებისმიერ ადამიანამდე სინამდვილეში არ მივიდეს ზედმეტი ინფორმაცია. ფილტრავს ამ ინფორმაციას, არასაჭირო ინფორმაციას და ახარისხებს, რაც მთავარია. თუ თითოეული თქვენთაგანი ფიქრობთ, რომ შეიძლება მიახლოვებული ბრენდის გაკეთება არსებულ კონკურენტთან მიმართებაში ჩათვალეთ, რომ თქვენ ავტომატურად არ ანცხოვებინებთ თქვენს მომხმარებელს თქვენ პროდუქტს, თქვენი კონკურენტის პროდუქტისგან. შესაბამისად, მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ დიფერენციაცია მოახდინოს თქვენს პროდუქტს, თქვენს ბრენდს და თქვენი კონკურენტის ბრენდებს შორის. მეორე ნაწილი, ხუთია სულ. თანამშრომლობა. ბრენდის შექმნა არ ხდება მარტო მარკეტინგის განყოფილებაში. ბრენდის შექმნისთვის საუცილებელი არის მთელი კომპანიის ჩართულობა. ძალიან მარტივად, მთელი არსი და აზრი ინტეგრირებული მარკეტინგული კომუნიკაციის არის ის, რომ ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერი ხერხებით კომპანიიდან გასული ინფორმაციის ძირითადი მესეჯი უნდა იყოს ერთი. ეს ინფორმაცია გავა PR-ის საშუალებით, ეს ინფორმაცია გავა გაყიდვების წარმომადგენლების საშუალებით, თუ თვითონ გამყიდვლების საშუალებით, თუ ეს მარკეტინგული კამპანია იქნება. იქნება ეს რეკლამა თუ იქნება ეს პრომოაქცია. თავარი არის, რომ იმ საიმიჯო პარამეტრებზე, რომელზედაც შეთანხმდება კომპანია, ერთიანად მოხდეს რეაგირება. არ მოხდეს ცალ-ცალკე, იმიტომ რომ ძალიან მარტივად ეფექტს დაკარგავს ეს ყველაფერი. თავარი არის, რომ თანამშრომლობა მოხდეს აუცილებლად კომპანიის ყველა ერთეულს შორის. წინააღმდეგ შემთხვევაში ის უპირატესობები, რომლებიც თქვენს ბრენდს, ის გამორჩეულობა, როგორც წეგან გითხარით, თქვენი ბრენდის კონკურენტებისგან იქნება დაიკარგება უბრალოდ. და არაეფექტური გამოდო თქვენი კომუნიკაცია. მესამე, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ინოვაცია. რაც არ უნდა კლიშე ჟღერდეს, აუცილებელი არის ის, რომ პროდუქტი იყოს განსხვავებული, პროდუქტი იყოს ინოვატორული. რა თქმა უნდა, კი, მარტივი არის ეს ყველაფერი, ხო, თეორიულად. თუმცა პრაქტიკულად ამის განხორციელება საკმაოდ ძნელია. ინოვაციურობის არარსებობა, სინამდვილეში განსხვავებულობის არარსებობა იწვევს იმას, რომ უამრავი ბრენდი იბადება და ისე კვდება, რომ მის შესახებ ძალიან დიდი რაოდენობა ჩვენი მომხმარებლების ვერ ხვდება. მთავარი არ არის ის, რომ ბრენდი უბრალოდ ინოვატორული იყოს. მთავარი არის, რომ ინოვატორული ბრენდი რეალური ბრენდი იყოს. ანუ შეიქმნას ეს ბრენდი მან ის შეპირება, რომელიც თქვენ ჩადებული გაქვთ მომხმარებლისათვის, შეასრულოს. საბოლოო ჯამში იდეა არასაკმარისი არის, საჭიროა ამ იდეის განხორციელება. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ჩაითვლებით უბრალოდ მატყუარებად. თქვენ ჩაითვლებით წარმოებლად, ან თქვენი პროდუქტი ჩაითვლება პროდუქტად, რომელმაც მომხმარებელს შეუქმნა გარკვეული მოლოდინები, გარკვეული განცდა და საქმე-საქმეზე რომ მიდგება, ვერ შეასრულებს ამ მოლოდინს. და მეოთხე. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ეს მეოთხე ნაწილი. დადასტურება არის საჭირო იმისა, რომ მომხმარებელმა გაიგო ინფორმაცია, რომელიც თქვენ მას ამ ბრენდის საშუალებით მიაწოდეთ. იქნება ეს მარტივი ტრივიალური მესეჯი ხარისხთან მიმართებაში, თუ იქნება ეს ინოვატორობასთან დაკავშირებული მესეჯი. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას. მთავარი არის, რომ ის კონკურენტული უპირატესობა, რომელიც თქვენ გონიათ, რომ თქვენ ბრენდს გააჩნია და კომუნიცირება გაუკეთეთ ამ ყველაფერს მომხმარებლის მიმართ, აუცილებელი არის, რომ მომხმარებელმა დაგიდასტუროთ ის, რომ მან გაიგო ეს ყველაფერი. მუდმივად არის საჭირო მომხმარებლის კვლევა.
მომხმარებლის დამოკიდებულების გადამოწმება კონკრეტულ პროდუქტთან, კონკრეტულ ბრენდთან მიმართებაში. უნდა დაგიდასტუროთ, ასე ვთქვათ, მომხმარებელმა ის, რომ მისაღი მიიღო ეს ყველაფერი, მინიმუმ გაიგო მაინც ის თუ რა მესეჯი მიქონდა თქვენსა, თქვენ ამ ადამიანის მიმართ. მეხუთე ნაბიჯი, რომელიც საჭირო არის ეგრეთ წოდებული ქარიზმატული ბრენდის შესაქმნელად, არის დრო. არ ჩათვალოთ, რომ ბრენდი, წარმატებული ბრენდი შეიქმნება ერთ დღეში. ისე როგორც ყველაფრის შექმნას, ბრენდის შექმნასაც დრო ჭირდება. საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებას ჭირდება დრო. ადამიანის ბრენდისადმი დამოკიდებულების ცვლილებას ჭირდება, რა თქმა უნდა, დრო. და შესაბამისად, ბრენდის შექმნა და ბრენდის შექმნიდან შედეგის მიღება არ არის ერთდღიანი პროცესი. ამიტომ შეეცადეთ ხოლმე, რომ ყოველთვის, როდესაც იფიქრებთ ნებისმიერ მარკეტინგულ კამპანიაზე ბრენდის მიმართებაში, ხომ, ყოველთვის დაგეგმოთ და იცოდეთ თუ რა არის კონკურენტული უპირატესობა, რომელსაც თქვენი ბრენდი ატარებს, იცოდეთ დრო, რომელშიც ჭირდებათ, რომ თქვენმა მომხმარებელმა ეს ყველაფერი გაიგოს. რა თქმა უნდა, უმრავლეს შემთხვევაში ეს მინიმუმამდე გინდათ, რომ დაიყოთ, თუმცა ადეკვატურად გაითვალისწინეთ ხოლმე ისიც, რომ ხშირად საზოგადოების აზრი არ ემთხვევა ხოლმე თქვენს მიერ ჩაფიქრებულ სურვილებს და ამ ყველაფრის სურვილებას დრო ჭირდება. ჩვენ ისე რა მინდოდა მეთქვა დღეს, იმედია მიხვდით რა არის ბრენდი, იმედია ცოტა უფრო პრაქტიკულად მიუდგებით ხოლმე თუ ამის საჭიროება იქნება ბრენდინგს და ბრენდის პოზიციონირებას. დიდი მადლობა, რომელ შეხვედრამდე.